მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ტარო წლის ბორბალი ასე თემაზე. ვინც არ რისკავს, ის არ სვავს შამპანურს. ეს არის რა თქმა უნდა გადატანითი მნიშვნელობით, ანუ ადამიანმა თუ არ გადადგა ნაბიჯი, ისე არაფერი არ მოხდება, ხო? აი სტაგნაციური მდგომარეობით არაფერი არ შეიცვლება, არაფერი არ მოხდება. ამიტომ ნაბიჯის გადადგმა ჯობს ისევ და ისევ. ტარო გაიშლება თქვენთვის სქემის მიხედვით 4 პოზიცია იქნება მხოლოდ. ესენია ღირს თუ არა თქვენთვის აი ამ რაღაცა სარისკო ნაბიჯის გადადგმა. მეორე, რა შედეგი მოყვება აი ამ თქვენს გადადგმულ ნაბიჯს. მესამე, გამოიწვევს თუ არა ეს თქვენი ნაბიჯი რაღაც დიდ აჟიოტარს. და მეოთხე, რას გირჩევთ კარტი. დავიწყოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს, გადადგას თუ არა სარისკო ნაბიჯი. ვინც არ რისკავს, ის არ ცვავს შამპანურს. აი ესეთი სახელწოდებით იშლება ტარო საჯაროდ. დავიწყოთ. პირველი, ღირს თუ არა, გიღირს თუ არა, რომ გადადგათ ნაბიჯი, სარისკო ნაბიჯი. მეორე, რა შედეგი შეიძლება მოყვეს ამ ნაბიჯს. მესამე, გამოიწვევს თუ არა ეს თქვენი ნაბიჯები ძალიან ისეთ გამოხმაურებას. და მეოთხე, რჩევა კარტისგან, რას გირჩევთ კარტი. პირველი, ღირს თუ არა ნაბიჯის გადადგმა, სარისკო ნაბიჯის გადადგმა. არის აქ არის ესეთი სიტუაცია, შეიძლება თქვენ გეჩვენებოდეთ ეს სიტუაცია ძალიან ისეთი ცივი, ძალიან მკაცრი, ძალიან დაუნდობელი და უპერსპექტივო, მაგრამ მაინც ღირს ნაბიჯის გადადგმა. თქვენ გადადგით ნაბიჯი და დანარჩენს უკვე მერე ნახავთ. ნაბიჯის გადადგმა ჯობს გადაუდგმელობას. აბა ნახოთ შედეგად აი ამ სიტუაციიდან. ამ სიტუაციიდან რა შედეგს გამოიტანს ის თქვენი გადადგმული ნაბიჯი? რა შედეგს? რვიანის მონეტები. ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია წარმატებისკენ. და მინდა გითხრათ, რომ ინტუიციურად თქვენ ამას გრძნობთ, რომ თქვენ უნდა გადაგედგათ ნაბიჯი. და ძალიან კარგიც ქენით, რომ გადადგით ნაბიჯი. მოდით ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს გადადგმული ნაბიჯი. რას მოგიტანთ? ერთი მხრივ ამას მოყვება უკმაყოფილება კონკრეტული ადამიანისგან ან კონკრეტული სიტუაციისგან. ნუ თითქოს თავიდან ვერ მოყვებათ ეს სიტუაცია ან კონკრეტული ადამიანი. შეიძლება ცოტა დაიბნეს თქვენი ნაბიჯით, თქვენი ნაბიჯებით, მაგრამ არ აუშავს, მიეჩვევა ახალ სიტუაციას. მეორე, რა შედეგი შეიძლება მოყვეს ამ თქვენს გადადგმულ ნაბიჯს? რა შედეგი? სიახლე, განახლება, გაცოცხლება, რეაბილიტაცია თქვენი სიტუაციის. ამდე ხანს ხომ თქვენ ნაბიჯს არ დგავდით, მაგრამ ეხლა რო გადადგით, უკვე რაღაცა ისეთი ძვრები მოხდა თქვენ ცხოვრებაში, რომ ეს გამოიწვევს განახლებას, გადახალისებას, სიტუაციის გადახალისებას. თითქოს ახალი პალასა გამოჩნდება, ახალ პალასას გაუყვებით. იმ ძველიდან გადახვალთ ახალზე. ძველმა რა მოგიტანათ? აბა ვნახოთ, ძველმა პალასამ რა მოგიტანათ და რამდენად კმაყოფილი ხართ ძველი პალასასი. რამდენად კმაყოფილი ხართ ძველი პალასით, სიარულით. ნახოთ. ძველი პალასა ეს იყო ოცნება და მეტი არაფერი. ოცნება და სტაგნაცია. ოცნებას კი არაფერი არ მოაქვს. ოცნებას მოაქვს სტაგნაციური მდგომარეობა. თითქოს რაღაცის მიღწევა, რაღაცის
რაღაცა სურვილის ასრულება, მაგრამ ძალიან დამღლელი სიტუაცია. იცით როგორ სიტუაცია, რომ აი რაღაცას ვახცევს ადამიანს, მე საკუთარ თავს ვეუბნება, მე მისთვის მოვიკალი თავი. რაღაც აი ესეთი. ეს არის დაკავშირებული თქვენს წარსულთან. ამასთან კიდევ რა შეიძლება ითქვას? ესე იგი, როგორი შედეგი შეიძლება მოყვეს სათქვენოთ? როგორი შედეგი შეიძლება მოყვეს აი ამ თქვენს გადათქმულ ნაბიჯს? რამდენად კმაყოფილი იქნებით, ნახოთ. რამდენად კმაყოფილი იქნებით? გადასარევი. ტრიუმფალური სვლა ჩანს, თქვენი კმაყოფილება ჩანს უმაღლეს დონეზე. ასე რომ ნამდვილად ღირდა ნაბიჯის გადათქმა და ღირს, ვისაც არ გადაგიდგიათ ნაბიჯი. შემდეგი, მესამე. მოყვება თუ არა აი ამ თქვენს გადათქმულ ნაბიჯს, ნუ რაღაცა ისეთი აჟიოტაჟიანი ინტრიგა. მოყვება თუ არა. მოყვება თუ არა ვიღაცების, ასე ვთქვათ, გამოწვევა აი ამ თქვენს ნაბიჯს. მოყვება. კი. მითქმა, მოთქმა, ლაპარაკი, გათვალვა, შური, ეს ყველაფერი შეიძლება გააქტიურდეს. წყალქვეშა დინებები, ეს ყველაფერი შეიძლება გააქტიურდეს, ძალიან გამწვავდეს და ამიტომ გონივრულად მოიქეცით, ძალიან ნუ გაამჟღავნებთ, რაც არის დასაფარი, ის დაფარეთ, ასე ვთქვათ, ინფორმაცია და ყველას ნუ გაუმხელთ, რას აპირებთ, რისთვის აპირებთ. ასე რომ თავიდან რომ აირიდოთ შური, ბოროტება და აგრესია ადამიანებისგან. მოდით აქვე შევეკითხოთ, როგორი ადამიანების გარემოცვაში ხართ? როგორი ადამიანების გარემოცვაში ხართ, ნახოთ. მოთვალთვალე ადამიანების გარემოცვაში ხართ, რაც ვთქვი. ჩამსხდრები არიან და მარტო თქვენზე ლაპარაკობენ. მართალია, მათ მობეზრდებათ. მობეზრდებათ, როგორ არა, ილაპარაკებენ, მობეზრდებათ და მიხედავენ თავის თავს, მაგრამ ჩვენ ესეთი შეკითხვა გვაქვს, რომ ესე იგი, როგორ ხედავს იმ გარემოცვას, რომელშიც იმყოფები თქვენ? აი ასე. ასე ხედავს. აბა ვნახოთ ერთი კეთილმოსურნე ადამიანები თქვენ ცხოვრებაში. კეთილმოსურნე ადამიანები თქვენ ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, არიან კეთილმოსურნე ადამიანები თქვენ ცხოვრებაში. აი ტუზის მონეტები ამოვიდა. ტუზის მონეტები, ეს არის მატერიალური ფასეულობა. ნუ აი გვერდით გითხათ ადამიანი, რომელიც თქვენ გეხმარებათ, არ ვიცი სპონსორია თუ ვინ არის. აბა ვნახოთ კიდევ თქვენს გვერდით ადამიანები. ადამიანები, რომლებიც გებრძვიან კიდევაც, კი ბატონო, ამოდიან და გულნად გულის კენ ამ ადამიანებთან დაკავშირდეთ. ეს ბუნებრივია ხა, ჩვენს გულმართება ასეთი რაღაცა ცხოვრება, ურთიერთობა, ხო? ურთიერთობაში მოდის ესეთი რაღაცები, ეს არის ბუნებრივი. თუ არ გინდათ რომ არ მოხდეს გულისკენა, მაშინ არავის არ უნდა გაეკაროთ და არავის არ უნდა ეკონტაქტოთ. ესე ხო არ არის არა? როცა საზოგადოებაში ვცხოვრობთ, ადამიანებს შორის ვცხოვრობთ, იქნება გაუგებრობაც, იქნება კონფლიქტიც და ასე შემდეგ. მეოთხე, რას გირჩევთ ტარო, ნახოთ. რას გირჩევთ ტარო? ტარო გირჩევთ, რომ ფრთხილად იყოთ თქვენ, ასე ვთქვათ, ვერაგი ადამიანების, ცოტა ისეთი, როგორი იცით, მატყუარ ადამიანების თარეშისგან თქვენ ცხოვრებაში. თითქოს აფათურებენ ხელებს თქვენ ცხოვრებაში აი ესეთი ადამიანები და როცა იგებთ მათ ვერაგობას, უკვე გვიანია. მათ მიაქვთ თქვენგან ენერგია, შეიძლება ფინანსებიც და ასე შემდეგ. ეს არის სიტუაცია, როცა ვიღაცა იმარჯვებს ვიღაცის დამარცხების ხარჯზე. აი ესეთი სიტუაცია. საერთოდ არ ადარდებს ის, რა ტკივილს გადის. მაინც მიაბიჯებს თვითონ. აბა ნახოთ თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში ეს არის დაკავშირებული გრძნობებთან. გრძნობებთან, ეჭვიანობა, ღალატი, ეს ეხება პირად ურთიერთობას. ეჭვიანობა, ღალატი. ხო, ესე იგი, საერთოდ რაზე ვსაუბრობთ? ვინც არ რისკავს, ის არ ცვავს შამპანურს. აი ამ თემაზე ვსაუბრობთ. ანუ ნახეთ, ყველა ვარიანტში ჯობს, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი აქაც და აქაც, პირად ურთიერთობაშიც
კარიერაშიც ჯობს გესმით, რომ ანუ როგორ რაღაცა იცით, როცა ადამიანი ნაბიჯს გავს, ის დარწმუნებულია თავის ძალებში. და სხვა ადამიანებს მოსწონთ ასეთი ძლიერი ადამიანები, ამიტომ თქვენ უნდა გაძლიერდეთ, უნდა წარმოაჩინოთ თქვენი თავი იმაზე მეტად, ვიდრე ხართ. უფრო ჭკვიანი, დიპლომატი, საქმიანი, რატომაც არა დაეგონოთ ადამიანებს, რომ თქვენ ხართ ასეთი. ნახოთ აბა შემდეგ სამი არკანის ინფორმაცია. ძირითად შეკითხვაზე პასუხის გაცემა. ვინც არ რისკავს, ის არ ცვავს შამპანურს. ნახოთ, გარისკვა როგორ მოსწონს თქვენგან, სარისკო ნაბიჯების გადადგმა, როგორ მოსწონს თქვენგან სარისკო ნაბიჯების გადადგმა. დაროს ნახოთ კარტის რჩევა, ნახოთ სარისკო ნაბიჯების გადადგმა. ამაზე უკეთეს ინფორმაციას ვერ ინატრებდა ადამიანი. აი ესეთი ინფორმაცია. მერყეობა, ნუ რა თქმა უნდა მერყეობათან დაკვებათ, იმიტომ რომ სანამ სარისკო ნაბიჯს გადადგავთ, მანამდე ხო ფიქრობთ, მაგრამ აი აქ გირჩევთ და როა დაეხსენით ამ მერყეობას და გადადგით. ნაბიჯის გადაუდგმელობას ისევ ნაბიჯის გადადგმა სჯობს. აი სურვილის ასრულება ამავე დროს. სამყარო თქვენს გვერდით არის, გეხმარებათ, ეს არის სამიანის მონეტები. სამყარო გაგვირდებათ და ნახეთ კიდევ რა ამოვიდა. ათიანის თასები, პირადი ურთიერთობის მოგვარება, პირადი ურთიერთობის დალაგება, მოწესრიგება, პირადი ურთიერთობის მოწესრიგება და დალაგება. აი ესეთი სამი ძვირფასი არკანი ამოვიდა ჩემო მეგობრებო. ესე იგი, რაზე ვისაუბრეთ? ვინც არ რისკავს, ის არ ცვავს შამპანურს. გადადგით ნაბიჯი, რომ დალიოთ შამპანური. ნამდვილად ღირს. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, შეაფასეთ ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი, მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.